საქართველოს პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტი ესტონეთში დასრულებულია. გაიმართა შეხვედრები პრეზიდენტთან, პრემიერთან და ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარესთან. ვიზიტი მხარეებმა ერთობლივ პრეს-კონფერენციაზე შეაჯამეს. დღეს ესტონეთში ხელი მოეწერა ტურიზმის სფეროში თანამშრომლობის ხელშეკრულებას. ნინო გომართელია პირდაპირ კავშირზე სტუდიასთან. ნინო, ეთერში ხარ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ტალინი უკვე დატოვა და დაასრულა თავისი პირველი ოფიციალური ვიზიტი ბალტიისპირეთის ორ ქვეყანაში, ლატვიასა და ესტონეთში. ქართული დელეგაციის წევრებმა და აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელმა სწორედ გამგზავრებამდე შეაჯამეს ვიზიტის მნიშვნელობა და შეაჯამეს ის მიღწევები, რომლითაც მთავრობის წევრები ბრუნდებიან საქართველოში. თავად პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ მთავარი მიღწევა არის ის, რომ უკვე გადაწყვეტილება შეიძლება ითქვას, რომ ვილნიუსის სამიტზე საქართველოსთან ასოცირების ხელშეკრულების პარაფირება მოხდება, ხოლო პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი ამ ხელშეკრულების ხელმოწერას უკვე აპრილში ვარაუდობს. 4-დღიანი ვიზიტი, ყველაზე ხანგრძლივი ჩემი პოლიტიკაში ყოფნის ვიზიტი დასრულდა. ბოლო შეხვედრა სადილით დასრულდა ესტონეთის პრემიერთან. თუ შევაჯამებთ საერთოდ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი დადებითი და ძალიან ბევრი შევა იქნება ეს თუ ინფორმაცია იქნება მივიღე. ჩვენი მხრიდანაც ჩვენი პარტნიორები კიდევ ერთხელ დავარწმუნე ახალი ხელისუფლების ხელწერაში. ყველაზე საინტერესო და ყველაზე სასიამოვნო მაინც ისაა, რომ როგორ სიყვარულს და სითბოს გრძნობ. კიდე ლატვიაში, კიდე ესტონეთში. ორმხრივი ურთიერთობების თვალსაზრისით იყო ძალიან სასარგებლო, ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთობები და შეხვედრები, რამაც მისცა საფუძველი და ძალიან სერიოზული ბიძგი შემდგომი ასთა ურთიერთგაცვლის გამოცდილების გაზიარების და საქმიანი კონტაქტების დამყარების თვალსაზრისით. ეს იყო ძალიან წარმატებული ვიზიტი. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ აღინიშნა ამ შეხვედრების დროს, რომ მიუხედავად ჩვენი ძალიან განვითარებული პოლიტიკური ურთიერთობებისა, ეკონომიკური ურთიერთობების გაზრდის პოტენციალი არსებობს და ჩვენ ამ მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ. ესტონეთში ვიზიტის ბოლო დღე საკმაოდ დატვირთული იყო ქართული დელეგაციის წევრებისთვის. საქართველოს პრემიერ-მინისტრი შეხვდა უმაღლესი რანგის თანამდებობის პირებს. შეხვედრა გაიმართა პრეზიდენტთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან, ამასთანავე პრემიერ-მინისტრთან, რომელიც ქართულმა დელეგაციამ საქართველოშიც დაპატიჟა, ხოლო დღევანდელი დილა დაიწყო ერთობლივი ხელშეკრულების ხელმოწერით. საქართველოსა და ესტონეთს შორის ტურიზმის სფეროში თანამშრომლობის შესახებ შეთანხმება ორი ქვეყნის ეკონომიკის მინისტრების ხელმოწერით გაფორმდა. თანამშრომლობის გაღრმავება სწორედ ამ სფეროთ იწყება. შემდგომი ნაბიჯი კი ორ ქვეყანას შორის ინვესტიციების დაცვის შესახებ ხელშეკრულების გაფორმება იქნება. სამუშაო ჯგუფი შესაბამის დოკუმენტაციას უკვე ამზადებს. ეს არის იურიდიული საფუძველი ორ ქვეყანას შორის ამ სფეროში თანამშრომლობის, თუმცა ამის გარდა ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ვითანამშრომლეთ საზღვაო სფეროში ძალიან საინტერესო წინადადებები აქვთ მათ და ტექნოლოგიები, რომელსაც იყენებენ აკვატორიის გაწმენდისათვის, ნავთობის ნარჩენებისგან და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ ტურიზმის სფეროში თანამშრომლობის მემორანდუმი გავაფორმეთ. ორ ქვეყანას შორის მეგობრული ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდება. ამის შემდეგ ჩვენ თქვენს ქვეყანაში ინვესტირების საკითხზე დავიწყებთ მსჯელობას, რაც კიდევ უფრო მჭიდროს გახდის ორი ქვეყნის კავშირს. ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური მაჩვენებლების გაუმჯობესების მიზნით ახლო მომავალში საქართველოს ესტონეთის პრემიერი ეწევა. ბიძინა ივანიშვილმა კოლეგა პირადად დაპატიჟა და თავადაც აღნიშნა, რომ სტუმარს ბიზნესმენებთან ერთად ელოდება. მე დავარწმუნე კოლეგა, რომ ახალი ხელისუფლება უფრო დიდი ტემპებით გააგრძელებს სწრაფვას ევროკავშირსა და ნატოში გაერთიანებისკენ და ჩვენ უახლოეს დროში მოვახერხებთ გავხეთ ღირსეული წევრი ამ ორი გაერთიანების და შესაბამისად კიდევ უფრო გავაღრმავოთ ჩვენი ურთიერთობები ამ საფუძველზე. ჩვენ კოლეგები შევეხეთ ჩვენს ყველაზე დიდ მეზობელთან ურთიერთობებს, რუსეთთან ურთიერთობებსაც, ამაზეც ვისაუბრეთ. სიამოვნებით აღნიშნავს, რომ მათ ძალიან კარგი ურთიერთობები აქვს დღეს რუსეთთან, რომ სავაჭრო ბრუნვა 10-12%-ს აღწევს რუსეთთან მათი ექსპორტი, რასაც ის სიამოვნებით აღნიშნავს. ჩვენს გვაქვს გავსი სურვილი, ჩვენც დავიწყეთ, მე ჩემი მხრივ ვთქვათ, გავიხსენე, რომ ჩვენც მოვახერხეთ რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობების აღდგენა და ჩვენც ვცდილობთ, რომ წავიწიოთ წინ და დავალაგოთ ჩვენს დიდ მეზობელთან ურთიერთობები. ესტონელ კოლეგასთან პირისპირ შეხვედრაზე ქართულმა დელეგაციამ პოლიტიკური მხარდაჭერაც მიიღო. ესტონეთი მხარს დაუჭერს საქართველოს, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების გაფორმება.
ესტონეთს და საქართველოს ყოველთვის აკავშირებდა თბილი და მეგობრული ურთიერთობები. ესტონეთი ყოველთვის მხარს უჭერდა და ახლაც მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. მხარს უჭერს საქართველოს მისწრაფებას გახდეს ევროკავშირისა და ნატოს წევრი. მოახლოებული ვილნიუსის სამიტი იყო განხილვის მთავარი თემა პრემიერის და ესტონეთის პარლამენტის თავმჯდომარის შეხვედრაზეც. ყველა პოლიტიკურ დონეზე ოფიციალური ტალინი საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას მხარს უჭერს. ჩვენ გვიხარია ესტონეთის პარლამენტში თქვენი პრემიერის ვიზიტი. 10 წელია თავმჯდომარე ვარ პარლამენტის და საქართველო ყოველთვის იყო ჩვენი მეგობარი ქვეყანა. ჩვენ გვსურს რომ საქართველო შეუერთდეს ევროკავშირს. ეს რთულია. ყველა ქვეყანამ უნდა გაიაროს გარკვეული გზა, თუმცა გვჯერა რომ საქართველო აუცილებლად გახდება ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. დღის ბოლოს კი პრემიერმა პრეზიდენტის სასახლეში გადაინაცვლა, სადაც ტომას ჰენდრიკ ილვესთან საუბარი ეკონომიკურ და პოლიტიკურ საკითხებს შეეხო. პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა და ქართულ დელეგაციას საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესში აქტიური მხარდაჭერა აღუთქვა. თავის მხრივ პრემიერმა აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლის საქმიანობას ჟენევის მოლაპარაკებების ფარგლებში, კონფლიქტის მოგვარებისა და ნდობის აღდგენის პროცესში. გაფართოებული ფორმატის შეხვედრას საქართველოს დელეგაცია სრული შემადგენლობით დაესწრო. ესტონეთსა და ლატვიაში პრემიერ-მინისტრმა და ქართული დელეგაციის წევრებმა ვიზიტი დაასრულეს. როგორც თავად ამბობენ, მიზანი მიღწეულია და სამშობლოში კმაყოფილი ბრუნდებიან, რადგანაც ორივე ქვეყანაში მათ მიიღეს მყარი გარანტიები იმისა, რომ ევროკავშირში გაწევრიანებასთან მიმართებაში ლატვიაც და ესტონეთიც საქართველოს მყარად დაუჭერს მხარს.